12-ზე 24 კლიენტი დაიკარგა რა. 24 კლიენტი რაღაცა X თანხა. ანუ ეს X თანხა თოპში ჩავდებით და გავისროლეთ. 30,000 ეურო ძალიან საინტერესო რაღაცა გამოიკვეთა რა. ანუ რეალურად არის ხოლმე кейსები, როცა კლიენტი იკარგება. კლიენტები კარგ შეიძლება ის იყოს დროული კომუნიკაცია არ შედგა, ან საჭიროება ვერ დაადგინა, ან პრობლემა ვერ მოძებნა, ან ტკივილი ვერ მოძებნა და საჭიროდ ვერ წარმართა დიალოგი. გასაგებია. ეს თანხაში გადაგიტანია? დაკარგული კლიენტი. მე რომ დავითვალო როგორც დაკარგული თანხა, ამას ხო? ანუ რეალურად მომხმარებელთან კომუნიკაცია რო შედგა, პოტენციური დილია. რა თქმა უნდა. უნდა შევნო როგორც ბიზნეს უმენი, ესე უნდა უყურებდე. ხო და საბოლოო ჯამში თუ კი ვიცით რომ თვეში გვაქვს პირობითად 10 კლიენტი, ანუ 10 დილის ოფშენი არის და პირობითად დაიკარგა 2 დილი. ანუ ეს 2 დილი თანხაში გადაგითამაშებია წლის ბოლოს რამდენი არის დანაკარგი? საერთოდ ყველაფერი უნდა დათვალო. ბიზნესი ჭირდება დათვალო. აუცილებლად. მინუსი პლუსიც ყველაფერს უთვლი. ოკეი, კაი, მშვენიერია ბიზნესურმა, მით უმეტეს უნდა დავთვალოს. ეხლა მე კითხვა მაქვს ესეთი ნახე. თვეში 2 დანაკარგი. წელიწადში რა დანაკარგზე გადის? ანუ რეალურად ნახე, მივიღეთ ის რომ წლის ბოლოს გამოგვივიდა რამდენი, ხო? ანუ 12-ზე 24 კლიენტი დაიკარგა რა. 24 კლიენტი რაღაცა X თანხა. ანუ ეს X თანხა თოპში ჩავდებით და გავისროლეთ. არ ეჯობია რომ პირობითად აი ეს თანხა თოპში კი არ ჩადო და გაისროლო, მაგალითად მიხვიდე ვიღაცის ტრენინგი დაიქირაო გაყიდვების, შენი თიმი დააკონტრაქტო, ვალდებულებაში ჩაუდო რომ პირობითად ამდენი წელი ვერ მიდიხარ სხვასთან, ჩემი კომპანიიდან და გაზარდო და როგორ გითხრა იცი, ანუ მეტად დამოკიდებული გახადო შენი თიმი შენზე, რომ აი ჩემთან ერთად გაიზარდე, მე როგორც კომპანია გაძლევ საშუალებას, იმიტომ რომ ნახე, ალბათ ამეთანხმები იმაში, რომ შენ ეხა რომ მოძებნო ძლიერი სეილი, უოჭველი ჰედჰანტინგი გჭირდება, მაგიტო რომ რაღაცა კომპანიაში უნდა ჩავხსნათ ეს ტიპი, ამან თავისი პორტფელი უნდა დაკარგოს, უნდა გადმოვიდეს შენთან და შენ ეგრევე გიწევს თუნდაც სხვა სფეროდან წამოიყვანო ტიპი და ნუ მინიმუმ 3.5 ნეტი მაინც უნდა მისცე ბონუსის გარეშე რა და ეს უკვე ძლიერი დარტყმა, სანამ ის 1-2 თვე დაჭირდება რომ პროდუქტი ისწავლოს, კონკურენტები შეისწავლოს, სანამ უკვე გაყიდვებს წამოგაწევს, უკვე მინუს ვებწვი და რამდენად ფიქრობ რომ სწორი გზა არის აქეთ წასვლა? აი ზუსტად ეგ ვთქვი, რომ დღეს მაგიტომ ჭირს კადრი რა, კარგი კადრი უკვე არის სტაბილურად, კარგად, ან საკუთარი აქვს, ან ისეთ კომპანიაში მუშაობს, სადაც უკვე საკმაოდ კარგი ანაზღაურება აქვს, შესაბამისად, აი ესე მარტივად ახალ კომპანიაში წავიდეს და ნულიდან დაიწყოს, ანუ ჩემსავით ყველა რისკიანი არ არის ნამდვილად.